Ახალი საავტომობილო მაგისტრალის მშენებლობა გრძელდება კახეთში, საუბარია თბილისი-საგარეჯოს გზის 35 კილომეტრიან მონაკვეთზე. Ამ ეტაპზე უკვე დაწყებულია და მიმდინარეობს მიწის სამუშაოების საფუძვლის ფენის მოწყობა. რკინიგზის სახიდე გადასასვლელების ხელოვნური ნაგებობებისა და ხიდების ხიმინჯების მშენებლობა. Გზის ეს მონაკვეთი კახეთთან თბილისის დამაკავშირებელი ძირითადი მაგისტრალისა და ასევე აზერბაიჯანის ჩრდილო-დასავლეთ რეგიონთან დამაკავშირებელი სატრანზიტო დერეფნის ნაწილია. Ის გადის ისეთ მჭიდროდ დასახლებულ სოფლებსა და ქალაქებში, როგორებიცაა ვაზიანი, სართიჭალანი, ნოცმინა და საგარეჯო. Ახალმა მაგისტრალმა დასახლებულ პუნქტებში მოძრაობა უნდა გატვირთოს და შეამციროს მგზავრობის დრო. Დაშვებული მაქსიმალური სიჩქარე 110 კილომეტრი საათში, 4 მოძრაობის ზოლი და უსაფრთხოების ევრო სტანდარტები. კახეთის მიმართულებით ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა აქტიურ ფაზაშია. თბილისი-საგარეჯოს 35 კილომეტრიანი გზა დაყოფილია მონაკვეთებად. ვაზიანის შემოვლითი გზა, ვაზიანის-საგარეჯოს მონაკვეთი და საგარეჯოს შემოვლითი გზა. ვაზიანის შემოვლითი გზის დასრულება 2023 წელს, ხოლო დანარჩენი ორი მონაკვეთის 2024 წელს იგეგმება. სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი ჯამური ღირებულება 527 მილიონ ლარს აჭარბებს. თბილისი-საგარეჯოს პირველ მონაკვეთს ქართული კომპანია აშენებს. Ეს არის პირველი მონაკვეთი, საიდანაც იწყება კახეთის მაგისტრალური გზის მშენებლობა. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვაზიანში, ეგრეთ წოდებულ ლოჩინის ქვანს, საიდანაც იწყება კახეთის მაგისტრალური გზის მშენებლობა. Ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 2 მილიარდი ლარის ინვესტირება იქნება კახეთის სატრანსპორტო ქსელის განვითარებაში ჩადებული. Ამ ეტაპზე უკვე 900 მილიონი ლარის კონტრაქტი მიმდინარეობს, საიდანაც მე როგორც გითხარით, პირველი სამი მონაკვეთი უკვე არის სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული. Თბილისისა და კახეთის დამაკავშირებელი საგზაო ინფრასტრუქტურის განახლების აუცილებლობა წლებია არსებობს. Მიზეზი ერთის მხრივ გაზრდილი საავტომობილო ნაკადი და მეორეს მხრივ უსაფრთხოების მოძველებული სტანდარტებია. Ოდესაც თავის დროზე ბაკურციხე თბილისის ბაკურციხის მონაკვეთი აშენდა, აღნიშნული მონაკვეთის ითვალისწინებდა 14000 სატრანსპორტო საშუალების გამტარუნარიანობას. Დღესდღეობით ძალიან მომატებულია ინტენსივობა და უკვე გადაჭარბებული არის და დაახლოებით 15000 სატრანსპორტო საშუალებაზე აღწევს დღეგამის განმავლობაში. Როდესაც უკვე ახალი მონაკვეთი 4-ზოლიანი მაგისტრალური აშენდება, უკვე მისი გამტარუნარიანობა დაახლოებით 3-ჯერ იქნება გაზრდილი და უკვე 40000 მანქანაზე იქნება გათვლილი. 4-ზოლიანი ავტომაგისტრალი ბაკურციხის მონაკვეთზე დასრულდება, საიდანაც ორი სხვადასხვა მარშრუტით 2-ზოლიანი გზა გაგრძელდება. Ერთი ბაკურციხე-წნორის შემოვლითი გზაა, რომელიც თბილისი-ბაკურციხე-ლაგოდეხის მონაკვეთის მნიშვნელოვანი ნაწილია, ხოლო მეორე ბაკურციხე-თელავი-ახმეტის მონაკვეთი. Შემოვლითი გზების გარკვეული მონაკვეთები დასრულებულია. Ნაწილზე კი ტენდერი გამოცხადებულია და პროცესი უახლოეს მომავალში დაიწყება. Მაგისტრალის პროექტირება საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დაიგეგმა. Პროცედურების მიმდინარეობა კი, როგორც აცხადებენ, მკაცრად კონტროლდება. Გზების მშენებლობა რამდენიმე ეტაპისგან შედგება. Როდესაც ამ მასშტაბის სამუშაოებზე ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი იყოს უმაღლესი ხარისხით შესრულებული. Ჯერ კიდევ პროექტების ეტაპზე გავითვალისწინეთ საერთაშორისო სამშენებლო სტანდარტები, რომლებიც გამოიყენება როგორც იტალიაში, ასევე ბრიტანეთსა და ამერიკაში. იგივე სტანდარტებს მიყვებით უშუალო მშენებლობის პროცესშიც და ყველა დეტალის ხარისხი პერმანენტულად მოწმდება. მნიშვნელოვანია, რომ როდესაც მშენებლობის პროცესი დასრულდება, მივიღოთ უმაღლესი სტანდარტების უსაფრთხო მაგისტრალი. Იმის გამო, რომ მაგისტრალი გვერდსაულის დასახლებებს, პრობლემა ექმნება ადგილობრივ ბიზნესს, რომლებიც სოფლის მეურნეობის სხვადასხვა პროდუქტით ვაჭრობენ, მაგრამ პროექტი მათი კომერციული ობიექტებით დაკმაყოფილებასაც ითვალისწინებს. ჩემზე რო იყო დამოკიდებული, თუ არ მე ვინ რაიმა კითხებს შულო? Ჩვენ თინა რა ჯობია ავტობანი? Ძალიან დიდი მოძრაობა და ტრაილერები და ეს ერთხელ საქართველოს. დიდი ხმაურია ძაა. Ისე ვაჯობი აქ იყოს და მარტო ტრეილერებმა იარონ და ვისაც დაიჭირდება იგამა იარონ. Ანუ აქედან გადასვლის იმ მომხრე მაინც არ ხარ ისე. ბადიაურის მონაკვეთი სადაც
Slebia, da istoriul ăsta, un dinareu să, Hvelis, Nazarmit, Bacioba, Agnișul, Gzaze, Icreba, Gatualic, Nemule, Badia, Uskvanstar, Boicova, Șesaba, Misi, Adgili, Șesaba, Misi, Usab, Kogare, Mosa, Dac, Adgilob, Mosahleoba, Șezleba, Tavisi, Nazarmit, realizați. Usab, Koikreba, Ceslo, da Gamusla, Parkingit, Icreba, Șapir, Pareșovi, Moscobili, Escoela, Pericreba, Gatualic, Nemule, Șesaba, Misi, Simse, Icreba, Moscobili, Matis. Მსოფლიოში შექმნილი რთული გეოპოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით, მაშინ როდესაც საქართველო მსოფლიოსთვის ერთ-ერთი მთავარი სატრანზიტო მარშრუტის შუა დერეფნის უალტერნატივო ნაწილი გახდა, სატრანზიტო გზების განვითარება როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილია. Როდესაც ავტობანის მშენებლობა დასრულდება, სწორედ ამ ადგილას შეიქმნება მთავარი სატრანსპორტო კვანძი და ლაგოდეხიდან წამოსული სატრანზიტო ტვირთები უკვე შეძლებენ ამ ადგილიდან ეგრეთ წოდებულ S60 მაგისტრალს შეუერთდნენ, საიდანაც განაწილდებიან როგორც ლარსის, ასევე წითელი ხიდის და სარფის მიმართულებით. Კახეთის რეგიონში ჯამში დაგეგმილია საგარეჯო ბაკურციხის 50 კილომეტრიანი, წნორი ლაგოდეხის 40 კილომეტრიანი და გურჯაანი თელავის 37 კილომეტრიანი შემოსავლელი გზის მშენებლობა. აღნიშნული მონაკვეთების ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ თბილისი თელავის მიმართულებით მგზავრობის დრო 2 საათი და 30 წუთის ნაცვლად 1 საათსა და 20 წუთში იქნება შესაძლებელი, ხოლო ლაგოდეხის მიმართულებით ნაცვლად 2 საათისა და 15 წუთისა მგზავრობის დრო 1 საათი და 25 წუთი გახდება. Rat საერთო ჯამში მგზავრობის დროს 50 წუთით შეამცირებს. Ინიცირებული პროექტები 10 წლიანი განვითარების სტრატეგიის ხედვა 20-30-ის ნაწილია, რომელშიც დაახლოებით 2 მილიარდი ლარის ინვესტირებაა გათვალისწინებული.